ძალიან საინტერესო შეხვედრა ჰქონდა საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტებთან, სხვადასხვა ფაკულტეტების, სხვადასხვა დეპარტამენტების სტუდენტები ესწრებოდნენ ამ შეხვედრას. ჩვენი შეხვედრის თემა იყო საქართველოს შეიარაღებული ძალების გამოცდილება საერთაშორისო ოპერაციებში და ზოგადად საქართველოს ნატოს თანამშრომლობა თავდაცვის და სამხედრო სფეროში. ძალიან საინტერესო დისკუსია იყო, სტუდენტები დაინტერესებულები არიან საქართველოს შეიარაღებულ ძალებში მიმდინარე პროცესებით. ძალიან აქტიურები იყვნენ, სხვადასხვა კითხვებს სვამდნენ. იყო ბევრი საინტერესო კითხვა. ძალიან მახარულია მსგავსი ღონისძიებების ჩატარებით უნივერსიტეტებში. რადგან ეს გამოცდილების გაზიარებისთვის კეთდება, ესე ჩვენთვის სტუდენტების ჩართულობისთვის მსგავსი ღონისძიებებში. თემები რაც იყო განხილული ამ ღონისძიებაზე, ანუ რაც საუბრობდა წარმომადგენელი სამინისტროსი, ძალიან საინტერესო ჩვენ იყო ჩვენთვის გამომდინარე იქიდან, რომ დაინტერესებული ვართ ჩვენ უნივერსიტეტების სტუდენტები მსგავს ურთიერთობებში საერთაშორისო ორგანიზაციებთან. ანუ ვთვლი, რომ ძალიან კარგია საქართველოსთვის მსგავს სტრატეგიული ურთიერთობა ევროატლანტიკურ ალიანსთან. რაც უფრო კარგი საინტერესო სიახლეები იქნება ჩვენთვის გამხელილი და ჩვენთვის წარმოდგენილი, მივესალმები მხოლოდ ამას.